საჯარო სკოლებში თვითმართველობის უმაღლესი ორგანო სამეურვეო საბჭოს რიგით მესამე არჩევნები ჩატარდა. სამეურვეო საბჭოს შემადგენლობაში მასწავლებლები, მოსწავლეთა მშობლები და საშუალო საფეხურის მოსწავლეთა თვითმართველობის მიერ არჩეული წარმომადგენელი შედიან. საბჭოს წევრები სამწლიანი ვადით ირჩევენ. სკოლის სამეურვეო საბჭოს არჩევნების შესახებ ვრცლად თამთა ასანიძე გიამბობთ. საქართველოს მასშტაბით ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში სკოლის თვითმმართველობის უმაღლესი ორგანოს სამეურვეო საბჭოს არჩევნები ჩატარდა. რიგით მესამე არჩევნებმა მშვიდ გარემოში განსაკუთრებული ექსცესების გარეშე მშობლებისა და პედაგოგების აქტიურობით ჩაიარა. სამეურვეო საბჭოს არჩევნები ტარდება 3 წელიწადში ერთხელ და წელს ამ სასწავლო წლის ბოლოს მოუწია ამ არჩევნებმა. სამეურვეო საბჭოს არჩევნებში მონაწილეობას ღებულობენ როგორც მშობლები, ასევე პედაგოგები. იმ კანდიდატების არჩევის შემთხვევაში ისინი აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ სკოლის ცხოვრებაში. არჩევნები მართლა საკმაოდ შვიდ გარემოში მიმდინარეობს. აქტივობა საკმაოდ კარგად არის როგორც მშობლების მხრიდან, ისე მასწავლებლების მხრიდან. ალბათ ეს იმას მიუთითებს, რომ სამეურვეო საბჭოს სწორი დანიშნულება ექნება. და რა ვიცი, რა ახლა განსხვავება პროცედურის მხრივ არაფერი ისეთი არ არის, მაგრამ შედეგი აისახება შემდგომში, როდესაც უკვე იქნება სამეურვეო არჩეული და უფლებამოსილი როდესაც იქნება უკვე სხვა, ალბათ მაშინ უფრო დადგება და გამოჩნდება. სამეურვეო საბჭო 3 წლით ირჩევა და მისი ფუნქცია 6 წლის ვადით სკოლების დირექტორების არჩევა, სკოლის ბიუჯეტის განხილვა და დამტკიცება, სასწავლო გეგმების შესრულებასა და თანხების განკარგვაზე კონტროლია. სკოლების სამეურვეო საბჭოში თანაბარი რაოდენობით არანაკლებს 3 და არაუმეტეს 6 მშობელსა და პედაგოგს ირჩევენ. ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და ადგილობრივ თვითმმართველობას უფლება აქვს სამეურვეო საბჭოში თავისი წარმომადგენელი ყავდეს. თვითონ სკოლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ირჩევენ სკოლის მართველ ორგანოს, რომელმაც შემდგომში უნდა აირჩიოს სკოლის დირექტორი, განსაზღვროს სკოლის სტრატეგიის შესაბამისობა, შეაფასოს სკოლის ბიუჯეტი. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია სკოლებისთვის დღევანდელი დღე. მინდა გითხრათ, რომ პროცედურები თითქმის ყველგან მიდიოდა ნორმის ფარგლებში, იყო მცირეოდენი პროცედურული გადაცდომები, რომლებიც იდენტიფიცირებულია და შემდგომში უკვე მოხდება მსჯელობა მათ ხარისხზე და შესაბამისობაზე არჩევნების. სკოლის მართვაში დემოკრატიული პროცესების გაძლიერებისათვის სამეურვეო საბჭოს დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ მოსწავლეთა მშობლები და პედაგოგები. დღეს ისინი აქტიურად მონაწილეობდნენ სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტებაში. ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირ გეტყვით და ძალიან მიხარია, რომ ესეთი რამე ხდება აქა. ეს ერთ-ერთი მარკერია ტრანსპარენტულობის ზუსტად და ასევე პლურალიზმის. იმიტომ რომ სკოლის მართველობაში, შიდა განაწესის ფორმირებაში აუცილებელია, რომ მონაწილეობას იღებდეს როგორც ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, ასევე მშობლებიც. სკოლაში სამეურვეო საბჭო ჩატარდა 3 ჯერ. ეს დიდ მნიშვნელობას აძლევს ჩვენს მუშაობას, ხელს უწყობს ჩვენ მუშაობას. დირექტორის არჩევნაში, კათედრების მუშაობაში, სახელმწიფოს შერჩევაში, ასე რომ ჩვენ იმედებს ვამყარებთ, რომ დღევანდელი არჩევნებიც კარგ შედეგს გამოიღებს ჩვენს მუშაობაში. სამეურვეო საბჭოს პირველი არჩევნები საქართველოს საჯარო სკოლებში 2006 წლის ივნისში გაიმართა. წელს სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატთა რეგისტრაცია 29 მაისს დაიწყო. ახლადარჩეული საბჭო კი მუშაობას დაახლოებით 15 დღეში დაიწყებს. საქართველოს მეცნიერებისა და განათლების სამინისტრომ სამეურვეო საბჭოების არჩევნების ჩატარების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით არჩევნების პროცესზე დაკვირვება საქართველოს ყველა რეგიონში განახორციელა. არჩევნებზე მონიტორინგ სამოქალაქო სექტორისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ახორციელებდნენ. დააღინიშნოს, რომ კენჭისყრის დღე მშვიდვითარებაში მიმდინარეობდა, ასევე მშვიდვითარებაში განხორციელდა ხმების შეჯამება და ოქმების შედგენა. უბნებში, სკოლებში არ ქონია მნიშვნელოვანი დარღვევების ადგილი. რამდენად ეფექტური და ქმედითი იქნება საჯარო სკოლის თვითმმართველობის უმაღლესი ორგანო, ეს საბჭოს წევრების მიზნებსა და აქტიურობაზე იქნება დამოკიდებული.